გოგონა იღებს ფოტოს პირადობის. აი, უკვე ძალიან ნერვები მეშლება. ხალხო, ამოიღეთ ხმა რა, რამდენი ხანია შიგნით, აი რა უბედურება. გაუჩქაროს უთხარი რა. აუ, ეხა შეუვარდები და არ ვიცი რა სუზა. აუ, ნუ სოფლელო ფეხა თორე წავედი. დამშვიდი. ო რა? გამოვა, გამოვა. გამოვა. დავიღალე, ნუ. გამოვიდა, რა უბედურება. გამოვიდა. ვაიმე ჩემი რიგია? ვაიმე ჩემი დრო მოვიდა? მიდი. ვაიმე ძალიან ნერვიულობ ერთი წუთი. კარგად ვარ, შემომხედე ჩემს. დაალამაზეთ ხარ შენ თავს მისცა ვარ, მართლა კარგად აუ, ხარ. ხო იცი რა, ჩემთვის ძალიან საპასუხისმგებლო ამბავია. მომისმინე ერთ წუთით, ხო იცი რა, შენ ყველაზე მაგარი პირადობის მოწყობა გექნება მთელ მსოფლიოში ვისაც აუღია. ხო და მიდი ეხლა. ვაიმე წარმატებები მისურა. წარმატებები და ძალიან მაგარი დღე. აუ დაუჩქარეთ რა, მე მგონი ჩვენც გვინდა ფოტოს გადაღება და გელოდებით აქ. შეიძლება რომ შეხვიდეთ. აუ, ხელი არ მინდა, კაი? აუ, ხალხო, რა იყო მართლა და მართლა ვერ გავიგე რა. პირადობის ფოტო ნიახური ხომ არ არის მეორედ მოვიდეს? აუ, მე მგონი რაღაცა ვერ ვთქვი, რაღაც ზედმეტი ვთქვი. ყველაფერი ძალიან მაგარი იყო, პროსტა ეგ ნიახური ამოიღე და ბოლო კი ჩასვი და ძალიან მაგარი იქნება. წავიდე, შევიდე ეხა მე. კაი, შევდივარ, ვაიმე, როგორი ბედნიერი ვარ. ვაიმე, ეს რა არის? აუ, რა ბონძი აპარატია, შეიძლება გავგიჟდე, ეხა Snapchat-იც არ აქვს და ვაფშე სამკამერიანიც არ არის, ხვდები რა დღეს. რა უნდა ქნა მე რაღაც ქენი რა? ძალიან საშინელება მოიცა გადავიღებ მაინც. აუ, ძალიან ბანძურად გამოვედი. აუ, მიდი მომეცი კოსმეტიკა სასწრაფოდ, ერთი წუთი, არავინ შეხვიდეთ. მიდი ეხლა ფერებია და ამოარჩიე რა მოგთხოვ რა და გავედით მალე რა. გავგიჟდი რა. გაუჩქარე რა, თუ შეიძლება ველოდებით აქ ხალხი და ჩვენც გვინდა ფოტოს გადაღება რა. შეიძლება რომ მალე ვქნათ რა. აუ, იცით რა არის უკაცრავა? ძალიან დიდი რიგი ხო არ არის შემთხვევით? აი, ძალიან დიდი რიგია რა. იცით რატო? თქვენი ჩრდილების გამო ფოტო ვერ გადავიღე ნორმალურ და მეორედ მიწევს გადაღება. მეორედ კი არა, ამდენი ხალხი გელოდები და სწრაფად გენი რა, ეხლა და გადაიღე, კაცო, ვინ არის ესე? აუ, რას მეხვეწები, სურათის გადაღება მინდა გელოდებით 2 საათია აქ. ხო და დაელოდე ცოტა ხანი. აუ, მართლა ძალიან დიდი ბოდიში. უბრალოდ, აი, მართლა არ მინდა რომ აი, ჭიჭიკიას ცოლს თაგმა პირადობა რო შეუჭამა და ფოტო რო არ შეჭამა, ისე დამემართოს. იცით ეგ ანეკდოტი? არა. აუ, ხო და მოკლედ ჭიჭიკიას. შენ გადაიღე, ფოტო გადაიღე მალე. ანეკდოტი. რა უშიბურები ხართ, რა უბედური. ჭიჭიკია, ბიჭიკია კი არა, გადაიღოს მალე აუ შენმა მალე რა გეხვეწები რა, აი ამათა ნუ მაყენებ ხო? აუ, ძალიან ბანძი ბექგრაუნდია. აუ, თაც. აუ, დაუძახე ვინმე, ჩემ თავს გაფიცებ. მოიცა ერთი წუთი. აუ, რა საშინლად გამოვდივარ ყველგან. აუ, ეს ვაფშე რა. ჩემს მეგობარს დახმარება ჭირდება და ვინმე დაეხმარებით? გამარჯობათ. აუ კიდე კაი. დავეხმაროთ ხო გოგონას? მოგესალმებით, რით შემიძლია დაგეხმაროთ? გამარჯობა. იცი რა არის? შეგიძლია რომ ერთი დღით მათხოვა ეს აპარატი? რა გათხოვოთ ბოდიში? აპარატი. არა, ეს როგორ შეგვიძლია ვერ გათხოვოთ. აუ, რატო არ შეგიძლია? ძალიან ჩვეულებრივად შეგიძლია. წავიღებდი კოჯრის ტყეში, აუ, იქ შენ სიცოცხლეს ფიცავარ, პროსტა ბუნებაა და ბექგრაუნდი მექნება და ჩემი პირადი ფოტოგრაფი გადამიღებს ძალიან სვეცკ ფოტოებს, მართლა გეუბნები. არა, უკაცრავად ვერ გათხოვებთ, აი დიდი ბოდიში არ შეგვიძლია. კაი, მაშინ ერთ წუთს დამელოდე რა. ამაში მაინც დამეხმარე, ხო შეიძლება რაღაც გააკეთო ჩემთვის? აბა შემომხედე ხა. ეს უფრო მიხდება. კარგად დააკვირდი. თუ ეს უფრო მიხდება? ორივე ძალიან გიხდებათ, მაგრამ აფერხებთ რიგს ძალიან. გთხოვთ რომ მალე დააჩქაროთ რა ძალიან. ეგრე რა, უთხარი, რაღაცა უთხარი, დავიღალე. უიმე, ეს რანაირი კომპლიმენტი იყო რა. აუ, სხვათა შორის იუსტიციის სახლის თანამშრომელს მეტი კომპეტენცია გმართებს. აუ კაი, მიდი რას ყვები, გადაიღე გთხოვ და გავედით. აუ, რა შვრები შენ? ფოტოები გამოდი. რა ქენი, ვაფშე ვერ გადაიღე ვერაფერი? აუ კი, მოიცა, აბა განახვეთ. მიდი რა, მანახე ხო? გოგო ულამაზესი ხარ და რატო არ? ნახე აბა. ეს კაია. ხო? ხო, მაგრამ ისეთ პონჩი მეორე მაჩვენე. აუ, აქ ძალიან მაგრად ხარ, მაგრამ თმა არ გაქვს ვაფშე, ცოტა არეული. თმა? ხო. აუ, მიდი მომეცი, ჩემ თავს გაფიცებ ეხლავე. შენი? ხო, აბა რა. მიდი. მომეცი. აუ, ძალიან კაი გავისწორებ. ოჯ ეს რა შო? ამან ფენი შეიტანა ხა შენ აი რა. ფენი და თმის დასწორება და ისინი რატო გაშვა მთელი დღე ხო არ უნდა ველოდო, კაც სურათი მინდა, აქ საბუთი მაქვს გასაკეთებელი. ვინ არის ეს? რა დროს მინდა? რა კაცო. აუ, ცოტა სწრაფად ქენი რა, გოგონი, ეხლა მალე ქენი გამოდი. მალე გამოვალ. აი, ვერ გავიგე, ძალიან მალე გამოვალ. გასაკეთე, მართლა ეხლა რა რამდენი ხანი უნდა ვიდგე აქ აუ, ბოლო-ბოლო სია, მოს მოსახლეობას ვეღარ ვაკავებ და გამოდი რა მალე. კაცო, მალე გამოვალ ძალიან 10 სურათი გადავიღე უკვე, 2 საათს გადავიღებ და всё. გეხვეწები, 10 სურათის გადაღება არ არის საჭირო. ერთ სურათს გადაიღებ, გამოხვალ. ძნელია ახლა ეს გამაგებინე რა. მოდი აბა ერთი წუთი ჩემთან. მიდი რა. ჩემს სესხლს. მიდი და დროზე თქო უთხარი. აი ძალიან გთხოვ, აი იქ. ნახე? ხო ხედავ რა წერია? 3x4. ანუ 3 გამრავლებული 4-ზე არის რამდენი? 12. ალბათ ვიცით ხო ყველა? მათემატიკაში ძლიერია ეს ვერაფერს ვერ ეტყვი. ბოდიში რა შენგან გასხვევით კომაროვი რო აქვს გოგოს დამთავრებული. რა ხალხია ბიჭო? ვერაფერს ვერ ვახერხებ. ნახე პროსტა ჩემ თავს გაფიცებ რანაირი ფოტოები გამოვი. ო, სწრაფად. ო რა გინდა? უყურე პროსტა რა გახსოვს 3 წლის წინ დიდთავა ბაჩო რომ მყავდა? ბაჩო ხო? აი მაშინ როგორიც ვიყავი ზუსტად ისეთი ვარ. რაღაც წელში კი. აი აქ იმენა დიდთავა ბაჩო ვარ. აღიარე გთხოვ. ნო, თლად დიდთავა არა, მაგრამ ხარ. აუ აქ ნახე თვით შეფასება იმენა 0. იასნა. აი აქ საერთოდ ნაციონალი ვარ. აუ ეგ არ უნდა გქო. გავგიჟდები. დააჩქარე რა გოგონი და სწრაფად ქენი გელოდებით აქ ხალხი მე მგონი ხო? ეხლა რამდენი ხანი უნდა ვიდგე გამაგებინე? აუ ეხლა არა, რამდენი ხანი უნდა- ხელში ამომივიდა უკვე ყველაფერი რა. აი ეს თქვენი მალე გამოდი, მალე გამოდი. კი არ ვთამაშობ და ალბომის ფოტოებს კი არ ვიღებ, ვიღებ პირადობის ფოტოს, რომელიც წლები უნდა მქონდეს, ხო? და 1000-მა სიმპათიურმა მებაჟემ უნდა ნახოს. იასნა. რამდენი ხანი რა ვერ გადაიღებ? აი მოდი აბა ერთი წუთი ჩემ თავს გაფიცებ. თქვენერები ვერ მიხ. აი უყურე ხა. ო, აი უყურე. ეს ფოტო რო ნახოს გერმანელმა ძალიან სიმპათიურმა მებაჟემ. კი, რო ნახოს. არ იტყვის აუფენ ჰასლენ ტრამპოლის? არ იტყვის? ან აი ეს რო ნახოს პროსტა იტალიელმა მებაჟემ. არ იტყვის იმპოსიბლე ვიზუალე. ხო იტყვის არა? ეს ესპანელმა რო ნახოს კაპეზა ტერიბლე. და აი ეს სომეხმა რო ნახოს ფახი ლაურაჯა, ფახი! არ იტყვის პროსტა და თქვენც ეს გინდათ, ხო რომ ესე დავმცირდე. ვერ ეღირსებით, გაჩუქდი. და მომისმინეთ ეხა ყველამ, სანამ მე ჩემინებით არ გამოვალ გარეთ, ყველა ჩუმად იქნებით და დამელოდებით. მედი, ცე, მედი, უკან გადა. არა ხალხო, არა, მეტის მოთმენა აღარ შეიძლება. არა, აღარ შემიძლია. ეხლა უკვე მე ვიცი როგორ უნდა ვიყო. მე ვიცი რა უნდა ვქნა, მომყევით უკვე და შედი შენ შიგნით. შედი შიგნით და გაჩერებ. მომყევით ხალხო, მოდით აქ ეხლა გაჩერებ მე შენ როგორ უნდა ფოტოს გადაღება და რამდენი ხანი უნდა გელოდო აქ და რა უნდა ვქნა. აი ესე. აი ეს ცოტა გაწიე.